საინტერესოა თქვენი გამოცდილებით, თქვენი შეფასებით, რა სისტემურმა ხარვეზებმა შეიძლება მიიყვანოს შემთხვევა კონკრეტულად ძალადობის უკიდურეს ფორმამდე, ფემიციდამდე. პოლიციის მხრიდან არასათანადო რეაგირებით და აქვე ჩავთავ პროკურატურასაც და სასამართლოსაც, როდესაც ამ რგოლების მიერ, რომელთა მთავარი პრეროგატივა არის ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა და ქალების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა, მიღებული ზომები არ არის საკმარისი, რაც საბოლოო ჯამში იწვევს ტრაგიკულ შემთხვევებს. რას გულისხმობ? არის ხშირად შემთხვევები, როდესაც ფემიციდი მოსდევს პოლიციისთვის მიმართვას. არის შემთხვევები, როდესაც თქვათ შესაძლებელია მსხვერპლს არც მიმართავს, არასდროს პოლიციისთვის, მაგრამ ყოველთვის ეს ასე არ არის. შესაძლებელია მას მიმართული ჰქონდეს პოლიციისთვის, მაგრამ ის ღონისძიება, რაც სამართალდამცავ ორგანოებმა გაატარეს, არ აღმოჩნდეს საკმარისი. მაგალითად, გამოცემული იქნა შემაკავებელი ორდერი მაშინ, როდესაც აუცილებელი იყო სისხლის სამართლის საქმის გამოძიების დაწყება. შესაძლებელია სასამართლოს მიერ გამოყენებული იყოს აღკვეთის ღონისძიების ისეთი სახე, რომელიც ქალის უსაფრთხოებას ვერ უზრუნველყოფს, თქვათ გირაო, და არ იყოს გამოყენებული პატიმრობა მოძალადის მიმართ. გირაოს შემთხვევაში მოძალადე შეუძლია გადაადგილდეს შეუზღუდავად, ისევ იგონიოს კომუნიკაცია მსხვერპლთან და რისკები და საფრთხე იმის, რომ ქალის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას დაემუქრება საფრთხე მაღალია. ეს ყველაფერი მაგალითები, როდესაც ვერ არის უზრუნველყოფილი სათანადოდ მსხვერპლის უსაფრთხოება, ქმნის ცუდ გამოცდილებას და იწვევს დაბალ მიმართვიანობას, რაც შემდეგში ასევე თავისთავად განაპირობებს და პირდაპირი წინაპირობა არის ფემიციდის ფაქტების. ხშირად მოძალადეები თვითონ უნდა არწმუნებენ ქალებს, რომ პოლიციისთვის მიმართვას აზრი არ აქვს, რომ მათ პოლიცია ვერაფერს ვერ დააკლებს და აქედან არაფერი არ გამოვა, და როდესაც ამას ამყარებს ის მაგალითები, რასაც სხვა ქალებთან მიმართებით თქვათ ხედავენ ქალები, უკვე მათ ეს წმენა უფრო უყალიბდებათ, არ მიმართავენ ამის შედეგად როულად პოლიციას და საბოლოოდ მიდივარ ტრაგიკულ შედეგებამდე. მას შემდეგ, რაც შევა ზარი 112-ში, რა ხდება შემდეგ კონკრეტულად? ძალადობის მსხვერპლი ქალი რა ეტაპებს გაივლის და საინტერესოა, როგორც აი ისევ და ისევ პროცედურული მხარე, ასევე ზოგადად აი განწყობის და დამოკიდებულების ასპექტიც, რას ეჩეხება ქალი თითოეულ ეტაპზე? ეს არის ძალიან ბევრ გარემოებაზე დამოკიდებული და ძალიან ბევრ ფაქტორზე. იქიდან დაწყებული სათხდება მოქმედება რეგიონში, ქალაქში, გარეუბანში თუ ასე შემდეგ, იმით დამთავრებული კონკრეტულად რომელი გამომძიებელი შეხვდება. არის ისეთი შემთხვევები, როდესაც აქეთ არწმუნებენ ქალს, რომ არც შემაკავებელი ორდერი არ გამოიცეს და ან სისხლის სამართლის საქმის გამოძიება არ დაიწყოს, ან როდესაც ეს ბოლომდე არ არის ჩამოყალიბებული და რაღაც გამხრევა ჭირდება, ხო, ეს ჩვენი მუშაობის ნაწილი არის, როცა ძალადობის მსხვერპლთან მუშაობ, რომ მას მხარდაჭერა აღმოუჩინო, არამხოლოდ სამართლებრივი, არამედ მორალურიც გამხნევა, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ისინი ისმენენ, რომ თუ მიმართავენ სამართალდამცავ ორგანოებს, ეს მათთვის უდა დასრულდება, ამას მოყვება შურისძიება და ასე შემდეგ. თუ შენ ასეთ დროს დახვდა მას პოლიციის განყოფილებაში, მას არ გაამხნევს და პირიქით ისეთ გარემოში უქმნის, რომ გართულებულად და ესე რთულად წარმოუდგენს იმ პროცედურას, რომელიც უნდა გაიაროს ამ ქალმა, თავისთავად უფრო მარტივად არის შესაძლებელი მიღებული იქნას გადაწყვეტილება, რომ საერთოდ არ გაგრძელდეს საქმე და ქალმა ყოველგვარ რეაგირების გარეშე დატოვოს ეს პოლიციის განყოფილება. ამიტომ ჩვენ ძირითადად ვერთვებით ისეთ საქმეებზე, სადაც შემოგჩივიან ქალები, რომ მათ მიმართეს პოლიციას, არაერთხელ მიმართეს, მაგრამ რეაგირება არ ყოფილა. არის ისეთი შემთხვევები საკმაოდ ხშირი, როდესაც პოლიციელების თვალწინ მოხდა დანაშაული, ადგილზე გამოძახებული პოლიციელების თვალწინ, ან ქალმა პოლიციის განყოფილებაში ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულებები მიიტანა, მაგრამ სისხლის სამართლის საქმე მაინც არ დაწყებულა. მე ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ პირველ რიგში პოლიცია ცდილობს იმას, რომ არ დაიმატოს საქმე, ვთქვათ, და თუ შესაძლებელია ის თავიდან აირიდოს. ამიტომაც, როდესაც ქალები მარტო მიდიან პოლიციის განყოფილებაში, საერთოდ სხვა გამოცდილება აქვთ და საერთოდ სხვა გამოცდილება აქვს, თქვათ, როცა მიდის ადვოკატთან ერთად და მათ შორის, თქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციის ადვოკატთან ერთად. ქალები, რომლებიც მიყვებიან ბოლომდე, ცდილობენ, რომ ყოველი შემთხვევისთვის მიყვნენ ბოლომდე მათ საქმეებს, საინტერესოა, რას ყვებიან კონკრეტულად ექსპერტიზის ეპიზოდზე, იმ მომენტზე, როდესაც უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ,
ძალადობის დადგენა, დადასტურება, ვინ ატარებს ყველაზე ხშირად და აი ამ მომენტებში რა სახის გამოცდილება შეიძლება ჰქონდეთ ქალებს? არ პასუხობს არც ერთ სტანდარტს ის ფორმა, რა ფორმითაც ტარდება, ვთქვათ, ფსიქოლოგიური ექსპერტიზა, რომელმაც უნდა დაადგინოს ფსიქოლოგიური ძალადობის შედეგად ქალმა განიცადა თუ არა ტანჯვა. ეს არის დაახლოებით 1 საათიანი გასაუბრება და ერთჯერადი შეხვედრა ექსპერტთან, სადაც რაღაც ზოგადი შეკითხვები ისმევა და ამის შედეგად იწერება დასკვნა, რაც აბსოლუტურად წარმოუდგენელია და ამაზე ალბათ უკეთესად ფსიქოლოგები ილაპარაკებენ. თუმცა ჩვენს გვაქვს ამაზე თავისთავად იურისტებსაც ინფორმაცია და ჩვენს მიგვაჩნია და წლები ამაზე ვსაუბრობთ, რომ ის სტანდარტი, რაც ფსიქოლოგიური ექსპერტიზასთან დაკავშირებით აქვს ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს, არაფერს არ პასუხობს საერთოდ და აუცილებლად შესაცვლელია. გარემოც არის დამდგმელი, საათობის განმავლობაში უწევთ ქალებს რიგებში დგომა, ოთახიც კი არ არის იზოლირებული, სადაც ქალი თავის მიერ განცდილი ტანჯვის შესახებ უნდა ესაუბროს ექსპერტს. ეს ხდება მეორე ადამიანთან ერთად და მესამე და მეოთხე ადამიანთან ერთად თან დასწრებით, ის იზოლირებულ სივრცეშიც კი არ არის და შესაბამისად ეს გამოცდილებებით და არის ცუდი და დასკვნებით ხშირ შემთხვევაში არის არაადეკვატური, რომელიც უბრალოდ საქმეს აზიანებს ხშირ შემთხვევაში. ანალოგიური შემიძლია თქვა სამედიცინო ექსპერტიზაზე და მithumetes, როდესაც სქესობრივ ხასიათის დანაშაულს ეხება საქმე და ქალს უნდა ჩაუტარდეს სენსიტიური შემოწმება, ისიც კი არ არის უზრუნველყოფილი, რომ ეს იმავე სქესის ადამიანმა ჩაატაროს. არის ხშირად შემთხვევა, როდესაც სხვა სქესის ადამიანი უტარებს ქალს გინეკოლოგიურ შემოწმებას, რას თავისთავად დამთქონველია და თავისთავად მატრამირებელია ძალადობა გამოვლილი ქალისათვის და განსაკუთრებით სქესობრივი დანაშაულის მსხვერპლი ქალისათვის. ორგანიზაციაში თუ პირადად თქვენ რა ამბებს, ისტორიებს გიყვებიან ქალები, როგორი სახის შიშებსაც უწუხილებს გიზიარებენ, რა უშლით მათ ხელს, რომ დატოვონ ძალადობრივი გარემო? პირველი ფაქტორი, რაც გამახსენდება იმ ქალის დამაპყრობელ გარემოებად, რომელსაც სურს დატოვოს ძალადობრივი გარემო, ეს არის ეკონომიკური დამოკიდებულება მოძალადეზე, როდესაც ქალი არ არის ეკონომიკურად დამოუკიდებელი და მოძალადეთგან წამოსვლა ნიშნავს იმას ხშირ შემთხვევაში, რომ მან უნდა უზრუნველყოს საკუთარი თავი, უნდა უზრუნველყოს შვილები, რომლებიც წამოვლენ მასთან ერთად და ძალიან სერიოზული პრობლემა დგას ქვეყანაში გადაუხდელი და ამოუზობელი ალიმენტების. ხშირ შემთხვევაში კაცები არ იხდიან ალიმენტს და ბავშვების რჩენა ყובה თავიდან ბოლომდე ქალების ტვირთად იქცევა ხოლმე და შესაბამისად მას ასევე ამას თან ერთვის გავრცელებული ცუდი პრაქტიკა მემკვიდრეობის უფლების გარეშე ქალების დატოვების, როდესაც კანონმდებლობა გვეუბნება, რომ ქალიც და კაცი თანაბრად არის მემკვიდრე მშობლების ქონების, მაგრამ პრაქტიკაში მოიაზრება, რომ მშობლების ქონების მემკვიდრეები არიან ბიჭები მხოლოდ და მათზე გადადის ეს ქონება მემკვიდრეობით და ძალიან იშვიათია თქვათ ის თანაბრად გაიყოს ქალ-ვაჟს შორის. ქალების შემთხვევაში უფრო მოიაზრება, რომ ის უნდა გათხოვდეს და ფრჩხილებში, რა თქმა უნდა, პატრონს უნდა ჩაბარდეს და მერე ქმარმა უნდა მიხედოს, რის შედეგადაც ქალი ჩებიან კაპიტალის გარეშე, ქონების გარეშე, საკუთრების გარეშე და ეს ყველაფერი აძნელებს ძალიან ძალადობრივ გარემოსაგან თავის დაღწევას, რადგანაც ასევე სუსტი არის ის პროგრამები და ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ არსებობს რომელიც სახელმწიფო პროგრამები, რომლებიც უნდა იყოს და ქალს უნდა აძლიერებდეს ეკონომიკურად, მას აძლევდეს ფეხზე დადგომის შესაძლებლობას, უზრუნველყოფდეს იაფი საცხოვრებლით. აი სტამბოლის კონვენცია ითვალისწინებს კომპენსაციის გადახდას ძალადობრივი მსხვერპლი ქალებისათვის და იმ შემთხვევაში, როცა ამ თანხის ამოღება ვერ მოხერხდება მოძალადე კაცისგან, ეს კომპენსაცია უნდა გადაუხადოს მას სახელმწიფომ და შემდეგ რეგრესიის ფორმით თვითონ ამოიღოს მოძალადე კაცისგან. მაგრამ ეს მუხლი არ არის ამოქმედებული და შესაბამისად არ უხდი სახელმწიფო ამ ეტაპისათვის ძალადობრივი მსხვერპლი ქალების კომპენსაციას, არ მუშაობს გადახდელი ელემენტების ამოღებაზე და ეს ტვირთის მთლიანად ქალებზე არის გადატანილი. ანუ ის თუ როგორღაც შეძლებს, რომ ამოიღოს ეს ელემენტი თუ არა და მას ამაში არავინ არ ეხმარება და ეს ყველა მხრიდან წამოსული ეკონომიკური წნეხი საბოლოო ჯამში მას აბრუნებს ისევ ძალადობრივ გარემოში.
და ბოლოს ცირა რა უნდა იცოდნენ ქალებმა, რას ეტყოდით თქვენ მათ, ვინც არის ვთქვათ ძალადობის მსხვერპლი, რა რჩევებს მისცემდით? Პირველ რიგში მათ უნდა გქონდეთ ინფორმაცია საკუთარი უფლებების შესახებ. და ძალიან ხშირად მე მიყვებიან ქალები იმაზე, რომ მათ მეუღლები აშინებენ, თქვათ, თუ დამშორდები ბავშვს წაგართ მე, დედობის უფლებას ჩამოგართ მე და ასე შემდეგ, რაც ფაქტობრივად შეუძლებელია. და მით უმეტეს ახლა მოძალადეკა მამაკაცები ამას ვერ მიაღწევენ, მაგრამ ეს არის ქალების დათქურნის და შეშინების საშუალებად გამოყენებული ხშირად. როდესაც ქალმა იცის, რომ დედობის უფლების ჩამორთმევა ეს არის ურთულესი პროცესი და ძალიან იშვიათ შემთხვევაში გამოიყენება და მას ისეთივე უფლება აქვს ორივე მშობელს, თანაბარი უფლება აქვს შვილებზე, შესაბამისად ის უფრო ძნელია ხო მისი შეშინება და მისი დათქურნა და ასე შემდეგ. იცოდნენ ასევე ინფორმაცია იმ ორგანიზაციების შესახებ, რომელთაც მათი დახმარება შეუძლიათ საჭიროების შემთხვევაში, და ერთ-ერთი ასეთი არის ჩვენი ორგანიზაცია, რომელსაც უკვე ბათუმში ჰყავს თავისი წარმომადგენელი და იურისტი, რომელიც მთლიანად აჭარის და გურიის რეგიონსაც მოიმსახურება. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი პრობლემა აქვს სისტემას და ამდენი ხარვეზი არის, მე მათ ვეტყვი, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი ბენეფიციარი, რომელმაც დააღწია თავი დაავადებას, დაიწყო ახალი ცხოვრება, გაიხსნა ახალი შესაძლებლობები და აუცილებლად ყველაფერი გამოვა. არ ღირს ძალადობრივ გარემოში ცხოვრება, არ ღირს ძალადობის მოთმენა, შესაძლებელია ამის წინააღმდეგ ბრძოლა, შესაძლებელია ამაში ბევრი კვალიფიციური ადამიანის დახმარება, უსასყიდლოდ ასეთი დახმარების მიღება და აუცილებლად დადგება ის შედეგები, რაც უკეთეს გახდეს ცხოვრებას, და რა თქმა უნდა ძალადობის გარეშე ცხოვრება ბევრად უკეთესია, ვიდრე ძალადობრივ გარემოში. მადლობა ცირა ჩართვისთვის და ასეთი ინფორმაციული მიმოხილვისთვის. იმედი მაქვს, რომ ბევრი ქალი გადაწყვეტს, დაგიკავშირდეთ თქვენ უშუალოდ თუ სხვა დამხმარე ორგანიზაციებს და თავი დააღწიოს ძალადობრივ გარემოს. მადლობა ჩართვისთვის. მადლობა მოწვევისთვის.